რიგა მიუხედავად იმისა, რომ და თუ რთული ხარ, მე მესმის რა გრაფიკით ცხოვრობ, განსაკუთრებით საუცხოეთში ხარ, ალბათ დაახლოებით საქმის კურსში ხარ ხოლმე მაინც თბილისში საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და სამწუხაროდ არის რომ რაღაც ძალიან გავრცელებული ძალადობა, ძალიან გავრცელებულია ძალიან მარტივად ადამიანები ერთმანეთს ვაყენებ შეურაცხყოფას, გუსტყენთ. თქოს არ გიხარია სხვის წარმატება, ასევე ძალიან მარტივად შეგვიძლია გავაქილიკო სხვა და მათ შორის თუნდაც ეკლესია და სასულიერო პირები თქვენი შეხედულება როგორია ამ კუთხით, რა, რას ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? ან რას იწვევს თქვენ შეიძლება როცა ისე მარტივად შეგვიძლია აუგი თქვა სხვაზე? ვერ მიოსალმები რა თქმა უნდა ძალადობას, გაკრიტიკებას. მე ზოგადად ვცდილობ რომ ისე ვიცხოვრო, ყველაფერს შევხედო დადებითად, ვიყო ზოგადად ყოველი დღით სიამონე, ყოველ დღე სიამონე რომ მიიღო. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს რაღაც ვერ მიოსალმები.